სამართალი ეს არის სიტყვა, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს პრაქტიკულად ყოველდღე გვესმის. დღეს მე მინდა გესაუბროთ სამართლის შინაარსის, მისი მნიშვნელობის, მისი ფსიქოლოგიური, ფილოსოფიური დანიშნულების შესახებ, ასევე მისი თანადროული მიზნობრიობის შესახებ. რა არის სამართალი, სად არსებობს ის? სამართალი არსებობს სამყაროში, სადაც ვარსებობ ჩვენ, მაღალგანვითარებული ცოცხალი ორგანიზმები, ხო? ანუ სამყაროში, რომელშიც არ არსებობენ ადამიანები, იმ სამყაროში არ არსებობს არც სამართალი. იმ სამყაროში შარის მხოლოდ მიზეზშედეგობრიობის გრძელი ჯაჭვი, სადაც თითოეული შედეგი განპირობებული არის თითოეული მიზეზით. სამართალი ეს არის ფსიქოლოგიური ფსიქიკური კონსტრუქცია, შეიძლება ითქვას, რომელიც განპირობებული არის სამართლიანობის შეგრძნების სურვილით. სამართლის როგორც რეგულატორის, ანუ როგორც ზოგად სავალდებულო ქცევის წესების ერთობლიობის, ხო, ანუ სისტემის უპირველესი ამოცანა არის ადამიანის სიცოცხლის, მისი განვითარების, მისი უფლებების რეალიზების უზრუნველყოფა, ასევე მისი უფლებების დაცვა სხვათა ხელყოფისაგან. სამწუხაროა, რომ თანამედროვე მსოფლიოში სამართალი ხშირ შემთხვევაში აღიქმება როგორც გარკვეული იარაღი ამა თუ იმ პოლიტიკური სუბიექტის, ანუ ამა თუ იმ კონკრეტული პირთა ჯგუფის მიერ იმისთვის, რომ მათ განახორციელონ თავისი ინტერესები, ხო? ეს შეიძლება ითქვას ერთი შეხედვით, ეს ჩვეულებრივიც არის, იმიტომ რომ თითოეული პოლიტიკური სუბიექტის მიზნების განხორციელება ხდება გარკვეული რეფორმების გზით. ანუ აუცილებელია მოხდეს ამავდროულად რეფორმები საკანონმდებლო დონეზე, ანუ არსებული კანონმდებლობის გულისხმობ შემთხვევაში პოზიტიურ სამართალს, ანუ დაწერილ კანონმდებლობას, ანუ დაწერილ ქცევის წესების შეცვლას, ან გაუქმებას, ან თქვათ ახლის შემოღებას. მნიშვნელოვანი არის, რომ რას ემსახურება არსებული, ასე ვთქვათ, ნორმატიული აქტების, ანუ არსებული დაწერილი კანონმდებლობის შეცვლა, გაუქმება ან ახლის შემოღება, ემსახურება თუ არა ეს სამართლის ძირითად დანიშნულებას, მის არს, მის ფილოსოფიურ გაგებას. ამისთვის აუცილებელი არის სამართლის ფილოსოფიური გააზრება კონდეს ასევე ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში არსებულ პირებს, ანუ გულისხმობ ამ შემთხვევაში პარლამენტარებს. ორიოდე სიტყვით მინდა პარლამენტთან მიმართებაში შევეხო დროის საკითხს. ჩვენ ვცხოვრობთ სამყაროში, სადაც ყველას გვიკეთია საათები, თითქმის ყველას, და ვითვლით დროს. მე არ ვისაუბრებ ამ შემთხვევაში იმის შესახებ, არსებობს თუ არა დრო როგორც ასეთი, მაგრამ ვიტყვი, რომ დრო არის ის, რასაც ჩვენ შეიძლება ვერ ვეხებით, ხო, ანუ მატერიალური ფორმით ის არ არის ჩვენთვის მისაწვდომი, მაგრამ ეს არის ის, რასაც ჩვენ შევიგრძნობთ. დროის აღქმა ამავდროულად განსხვავდება, ანუ არის სუბიექტური. შესაძლებელი არის ჩემთვის დროის აღქმა იყოს აბსოლუტურად განსხვავებული თქვენი დროის აღქმისგან. მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში დრო არის ეს მონაკვეთი ორ ან რაღაც გარკვეული რაოდენობის მოვლენათა შორის. პარლამენტარის ცხოვრებაში დრო გარკვეულწილად ასოცირდება ასევე ორ მნიშვნელოვან მოვლენასთან. ერთი არის მისი როგორც პარლამენტის წევრის არჩევა, და მეორე არის მისი როგორც პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადის შეწყვეტ. ანუ ეს არის ოთხი წელი. ოთხი წელი რეალურ, ანუ ჩვენ ცხოვრებაში არ არის მცირე დროის მონაკვეთი. ეს არის შეიძლება ითქვას აქტიური გულისხმობ თვითრეალიზაციის თვალსაზრისით, აქტიური ცხოვრების მეათერი ან მე-15-ი, რომელიც პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. აქ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუ რა ხდება ამ დროის მონაკვეთში სამართლის სრულყოფის, მისი განვითარების თვალსაზრისით, ანუ რას ახორციელებს ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო იმისთვის, რომ სამართალი მიუახლოვდეს თავის ფილოსოფიურ დანიშნულებას და მნიშვნელობას. ანუ თითოეული ჩვენთაგანი ცხოვრება გახადოს კიდევ და კიდევ უფრო უკეთესი, უფრო სრულყოფილი, კონდეს საშუალება უკეთ განმახორციელოთ ჩვენი დასახული მიზნე, ჩვენი თვითრეალიზაცია, დასახული მიზნების მიღწევა. ამავდროულად მნიშვნელოვანია, რომ სამყაროში ყველაფერი ვითარდება. ანუ არ არსებობს ეგრეთ წოდებული სტატიკა, ხო, ანუ ყველაფერი დინამიური არის. ვითარდება და ვითარდება გარკვეული სამყაროში არსებული ტენდენციის მიხედვით. ანუ რას გულისხმობ? სამყაროს ტენდენცია ადამიანთან მიმართებაში არის ის, რომ ადამიანები არიან თანასწორნი.
ანუ ადამიანის ეს არის ცოცხალი ორგანიზმების სახეობა, ხო? ანუ ეს ამ სახეობაში შემავალი თითოეული ინდივიდი არის თანასწორი. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებული ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ნორმატიული აქტი თუ ეწინააღმდეგება სოფლიოში არსებულ, ანუ სამყაროში არსებულ ტენდენციას ადამიანთან მიმართებაში, ეს ნორმატიული აქტი დროში განწირული არის. ანუ შეიძლება მოქმედებდეს გარკვეული დროის განმავლობაში, მაგრამ მისი მოქმედება მაინც უკვე განსაზღვრული არის. ანუ ეს ვერ იქნება ასე დიდხანს, ვინაიდან სოფლიო ტენდენცია ამბობს, რომ თანასწორობა არის ის თეზა, რომელზედაც არის აწყობილი, რომელზედაც იწყობა ზოგადად განვითარება და არა სხვისი სხვათა დაჯაბნა. მნიშვნელოვანია ითქვას, რომ აუცილებელი არის ადამიანის როგორც სოციალური, როგორც კულტურული, როგორც ფილოსოფიური სუბიექტის გააზრება. შეიძლება ანუ ერთ შეხედვით ყველაფერი რაც მე მანამდე ვილაპარაკე, თქვენ მოგეჩვენოთ როგორც უბრალოდ რაღაც გარკვეულ სიტყვათა წყობა, შეიძლება ანარქიული თუ თქვათ რაღაც ლოგიკური გზით მოწოდებული, თუ არ ჩაუღრმავდებით არს, რაზე ვსაუბრობ მე. თუ არ არსებობს ადამიანის როგორც ცოცხალი ორგანიზმის, როგორც უნიკალური, როგორც ორგანიზმის, რომელიც მიმართული არის თვით განვითარებაზე, თვით რეალიზაციაზე, თვით სრულყოფაზე, რომელსაც აქვს უნარები და თვისებები, მას შეუძლია სიყვარული, ხო, ანუ როგორც უზენაესი სიკეთე. ეს ყველაფერი აუცილებელი არის იყოს განსაზრული, ანუ გააზრებული იმ პირების მიერ, რომლებიც ქმნიან სამართალს როგორც ასეთს. სამართალი გულისხმობ ისევ და ისევ პოზიტიურ, ანუ დაწერილ განმდებლობას, ხო, მოქმედებს გარკვეულ დროში, გარკვეულ ტერიტორიაზე და ანუ გარკვეულ სივრცეში, დროში და პირთა წრის მიმართ. სივრცეში ბუნებრივი, ანუ თითოეული არსებობს შიდა სახელმწიფოებრივი და საერთაშორისო სამართალი. შიდა სახელმწიფოებრივი სამართალი, ანუ იურისდიქციის თვალსაზრისით მოქმედებს იმ სახელმწიფოში, სადაც ის არის მიღებული, ანუ სადაც ის მოქმედებს, ხო, სადაც ის არის მიღებული და სადაც ის შემდგომ რეალიზებას პოვებს. პირთა წრის მიერ მიმართ ის მოქმედებს, ანუ ფიზიკური და იურიდიული პირების მიმართ. მე არ ვისაუბრებ იმაზე, რომ იურიდიული პირი არის როგორც ასეთი ფიქცია, იმ დროის წარმოუდგენელი არის ფიზიკური პირთა გარეშე, ანუ ფიზიკური პირი ადამიანები, ხო? ესე იგი, პირები ძირითადად აქტორები, რომლებიც ასე ვთქვათ არიან მიმღებნი იმ სიკეთის, რომელიც მათ უნდა მოუტანოს სამართალმა, არიან ადამიანები. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის როგორც ადამიანისთვის სამართლის დროში მოქმედების საკითხი. ანუ რელევანტური არის ჩემთვის იმდენად, რამდენადაც ჩემი სიცოცხლე არის სასრული. ანუ მე მაქვს გააზრება იმისა, რომ შესაძლებელია იყოს ხვალ და ეს ხვალ აუცილებლად იქნება, მაგრამ შესაძლებელია ხვალენდელ დღეს არ ვიყო მე. შესაბამისად ის 4 წელი, რომელზედაც მე ვსაუბრობ, ანუ უფლებამოსილების ვადაზე, რომელიც აქვს თითოეულ პარლამენტის წევრს, არ არის ჩემი ცხოვრებისთვის ხანმოკლე ვადა. ჩემთვის როგორც მოკვდავი არსებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორც ვითხარით, დროის რელევანტურობის საკითხი. ანუ რას სამართალს ვღებულობთ, ანუ რა ქცევის წესების ერთობლიობას ვღებულობთ ჩვენ დღეს, იმიტომ რომ თუ მე არ ვიფიქრე, თუ მე არ მაქვს გააზრება დღევანდელი დღის, მაშინ ხვალინდელი დღის არსებობა არის მხოლოდ და მხოლოდ ილუზია და ხვალინდელი დღის გააზრება, ხო? მნიშვნელოვანია, რომ ადამიანის როგორც სოციალური, კულტურული, ფილოსოფიური სუბიექტის გააზრების გარეშე ნებისმიერი ცვლილება სამართალთან მიმართებაში, ხო, ანუ მოქმედ ნორმატიულ რეგულატორთან მიმართებაში არის პრაქტიკულად მოკლებული საფუძველს. ჩვენ უნდა გავიაზროთ პირველ რიგში თუ სად მივდივართ. მართალი არის ხშირად ესა თუ ის პოლიტიკოსი ან ესა თუ ის ანუ საკანონმდებლო ორგანოს შესაბამისი წევრი ამბობს, რომ ჩვენ არ გვაქვს იმდენი დრო, რომ ბევრი ვიფიქროთ. მაგრამ რეალურად აუცილებელი არის გავიაზროთ თუ რა გსურს ხვალ და გავიაზროთ ეს დღეს. როგორც ხედავთ, სამართლის ფილოსოფიური გააზრება გულისხმობს მის შესაბამისობას იმ ქცევის წესებთან, რომლებიც ეფუძნება ადამიანის როგორც უნიკალური ცოცხალი არსების სიცოცხლეს, მის განვითარებას, მის უფლებრივ რეალიზაციას. ამ გადმოსახედიდან გამომდინარე, ჩემთვის
სამწუხაროდ გაუგებარი არის თუ რისკენ არის მიმართული საქართველოს სინამდვილეში ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მიერ დახარჯული ენერგია და დახარჯული დრო. რამდენად არის ის შესატყვისობაში იმს, ასე ვთქვათ, სოფლიო და სამყაროს ტენდენციასთან, რომელზედაც მე ვსაუბრობ. რამდენად არის ესა თუ ის ცვლილება, რომელსაც ღებულობს ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო, გააზრებული იმ ჭრილში, რომ ესა თუ ამა თუ იმ ცვლილება მოუტანოს ადამიანს თანადროული, მის სიცოცხლესთან მიმართებაში თანადროული შედეგი. იმიტომ რომ რეალურად სამწუხაროდ ისე გამოდის ისე, რომ ჩვენ ცხოვრობთ, ან უბრალოდ რომ ვთქვა, ჩვენ ვარსებობთ ხვალინდელი სიცოცხლის მოლოდინში. მაშინ როდესაც შეგვიძლია გავაკეთოთ დღეს ის, რომ გავიაზროთ რა გსურს, გადავდგათ გეგმაზომიერი ნაბიჯები იმისათვის, რომ ვიცხოვროთ ამავე სიცოცხლეში, იმიტომ რომ მე სხვა სიცოცხლე პირადად არ გამაჩნია. და ისევ და ისევ იმის გააზრების გარეშე, რომ დღევანდელი დღის გააზრების გარეშე შეუძლებელი არის მე მქონდეს წარმოდგენილი ხვალინდელი დღე, ხოლო თუ ასეთი წარმოდგენა მაქვს, მაშინ ეს წარმოდგენა ილუზიაა.